შვენიერ კვირადილას და მინდა დავიწყოთ დღევანდელი ბლოგი. ჯერა რომ ძალიან ბევრი ადამიანი ახლა შეხედავს ამ ვიდეო ლაივს, ბევრი მოგვიანებით ჩანაწერს უყურებს და ჩემი სურვილი იქნება, რომ აი ამა ჩვილებზე მინდა ვილაპარაკო რა, ამ ბატონების შვილებზე რა, ყმობაში რო აცხოვრებენ ერს და ვინც მოგვიანებით ნახავს ამას და ვინც ახლა უყურებს, აუცილებლად გამოიწერეთ ეს ვიდეო არხი და YouTube არხი და გააზიარეთ აუცილებლად, იმიტომ ბევრმა უნდა ნახოს ამათ შესახებ სიმართლე. საქართველოში უჭირთ სიმართლის ლაპარაკი, იმიტომ რომ ეშინიათ, ხალხი ტერორში ყავთ, ესენი არიან ავტოკრატები, ჩაგდებული აქვთ ქვეყანაში მართვის ყველას ადავე და არ მოეწონებათ გინდა შვილს გაიგდებენ, გინდა ბიძაშვილს, გინდა ცოლს, გინდა და დაკტოვებენ ყველაფრის გარეშე და რომ შეიკითხო დიდი დემოკრატები არიან და მაგისთვის ვარ, აგერ მე მაგენის ველაპარაკო პირში სიმართლე და სიმართლე ზამძიმე სათქმელი არის, მაგრამ უფრო მძიმე მოსასმენია მაგათთვის და ახლა იცით ხო, ნუ ყველამ ვიცით და ყველამ გავიგეთ ქართული ოცნება და ამათი ეგრეთ წოდებული ლიდერშიპი რას კადრულობს და რას აკეთებს. კი არ გავიგეთ, ჩვენ ტყავზე გავიარეთ ყველამ, ხო? ქურდები არიან ჩვეულებრივ სამოქალაქო საზოგადოების. სამოქალაქო საზოგადოების ცოტა ისე ხმამაღალი ნათქვამია, ხალხის მათხოვრად ქცეული გაღატაგებული ხალხის ქურდები არიან რა. და ნუ ვერ მოიძებნა ისეთი გარემო, რომელიც ყველაზე მთავარია რა, ერში რომ თვითკმარი იყოს იმისთვის გააჯანსაღოს პროცესი. რატო? იმიტომ რომ ქოცები არიან ქურდები, ხალხს პარავენ მომავალს. ხო და მე იმას კი არ ვამბობ, რომ უცხო ქვეყანამ გადაგვიწყვიტოს ჩვენ სამშობლოში რა გვინდა. არა. უბრალოდ ქოცები გაცდნენ ყველა ორბიტას ურთიერთობის რა, მართლწესრიგის და თუ რამე ხდება, ან მოხდება ქოცების მხრიდან, ეს არასოდეს არ მოხდება, იმიტომ რომ ქვეყნისთვის და ხალხისთვის უკეთესი იყოს. არა, არასოდეს. ეს მოხდება მარტო იმიტომ, რომ ძალაუფლება დაიტოვონ ხელში. ბოლომდე ჩაეჭიდნენ ამ ძალაუფლებას და სამარეში წაიყვანონ დარჩენილი ერის ნაწილი, იმიტომ რომ 2 მილიონ 800 000 კაცია გაყრილი ქვეყნიდან. ზოგი ლტოლვილა, ზოგი მიგრანტა, ზოგი და ქართველი ერის აბორიგენული ცხოვრება. სოფლიოს ბურთზე ისეთი სასტიკია, ხო? ერებს, რომლებსაც არ აქვს მიწა საცხოვრებლად, ხო? მათი ყოფა შეიძლება ესეთი მძიმე არ იყოს რა. აი ამ ყველაფრის გაანალიზება და ამ ყველაფრის წარმოდგენა რა, იმდენად რთულია, რომ მე ამ პროცესებს რო გადახარშავ, ხო, ამათ შვილებზე ლაპარაკი კოცების ნარატივიდან რა, რო ამოვიდე და შვილებმა რა დაგიშავა, შვილებმა რა დაგიშავა. მე მინდა რომ ამათ ძალიან მოკლე თემით უპასუხო რა. არა იმიტომ რომ ვიღაცის დასანქცირება გამიხარდა ან ვიღაცის შვილის გამოგდება გამიხარდა, არანაირად, კაცო, კაცი თუ სადმეა წასული ნათლდება, აგერ სურათი დაიდო ღარიბაშვილის და მისი შვილის და მაგას კიდე გამშჭი და ვილაპარაკებ მაგაზე, მაგრამ პრობლემა რაშია, იცით? ქართველებს აგე რა, მე-20 საუკუნეში სერიოზული, მე ვიტყვი რომ ჩვენი ერის ყოფისთვის მთავარი ბიბლიური კაცობა, ანუ ერის კაცობის ბიბლია დაიწერა დათათუთაშია, ხო? ასოთ ხო ის ეპიზოდი, რა ქვია, თუ დაცალდაო ჯონჯოლია ღორიშვილსო, მისი ხუთი შვილის გაზდაო, რითი იქნებაო შვილი მამაზე უკეთესიო? ასე როეუბნება ხუდელს თუთაშხია? რატო ეუბნება, იცი? იმიტო კი არა ხარო მოსაკლავიო, რომ მე მესროლიო, იმიტო ხარო მოსაკლავიო ფულის გულისთვისო, კაცის მოკვლა რო შეგიძლიაო და ამათ ფულის გულისთვის კაცის კერა ერის მოკუდინება აქვს განზრახული. გამოვიდეთ ამ სიმართლიდან. აი ის პატარა წურბელები ეხლა ვინც არიან, ხო, მე მაგათ უძახი ორ კატეგორიად ამყავს ესენი დაყოფილი და ბოდიში ახლა ვისაც ნუ გინდა ნუ მოусვენთ ამათ, მაგრამ მე ვამბობ ძიმე სიმართლე, ესენი არიან ბოზები და ამათი შვილები არიან ბოზის შვილები რა. ბოზის შვილები. იმიტომ რომ რეგენერაცია რაც მოდის ხელისუფლების და ვინც არის ახლა სათავეში, ხო? არავინ არ არის პატიოსანი, კაცი მოსული, არავინ არ არის მისი შრომით იდეოლოგიური საზრისით მოსული, ან ისეთი ადამიანი არ არის სათავეში ხელისუფლების მოსული, რომელიც მაგალითად იქნებოდა თავისი ოფლი, თავისი შრომი, თავისი პოლიტიკური მოღვაწეობით წარმოდგენილი და არჩეული ერის წინაშე. დაიმღ დაამხოს ზედგამსახურდია, დაამხოს ხალხის მიერ არჩეული
ხელისუფლება მის მერე მოდის შევარდნაძე დანიშნული რუსეთიდან და შევარდნაძის პუტჩისტურ ნარწყევში ამოფურთხებული ბოზიშვილები, სააკაშვილი და მისი დედა, კგბ-ს ნომრიანი აგენტები და ბიძამისი კგბ-ს ოფიციალური სამხედრო პირი, რომელიც გეგმავდა კგბ-ს ინტერესში პოლიტიკურ ქმედებებს ჩვენი ქვეყნის და საზოგადოების წინააღმდეგ და ესეთი ტიპები რაღაცა ჩვეულებრივ არ იზრდებიან რა. თუ ვინმე წავიდა და ამერიკაში ისწავლა სააკაშვილმა, რო ისწავლა, როგორ ისწავლა, კაცო, რატო სხვა ვერ ისწავლა? იმიტომ ვერ ისწავლა, არ ქონდა შესაძლებლობა და ინფორმაცია არ ქონდა, რომ ეს გეოპოლიტიკური დერჟავა საბჭოთა კავშირი ირღვევა და ვიღაცას უნდა შეტენონ საკუთარი ნათესავი ახალი ბოზის გასაზრდელად. აი ეგ იყო სიმართლე, თუ რატო ვერ წევიდა გელდრიხიეს, ფილდრიხიეს, ყურყლუპიეს, გუშტიბიდან, ყუმისთავიდან, პირველ წყალდუბოდან უბრალო გლეხიშვილი, რატო ვერ ისწავლა იმის შვილმა და შვილიში? იმიტომ ვერ ისწავლა, რომ იქ დარჩა იქ ყუმისთავში და გუშტიბში, კაცო. და სააკაშვილი გაგზავნა აგერ მისმა ბოზმა დედამ, ბოზმა ბიძამ, ბოზმა ბიძაშვილმა და მერე მოიყვანეს იქ ასწავლეს რა, ეს სოციოლოგიური მიმართულება. როგორ უნდა მოახდინო ფერადი რევოლუციები, როგორ უნდა იყო გამაჟღერებელი შემაშეფოთებელი ინფორმაციის, რა მოქმედებს საზოგადოების ცნობიერ, მარტო სააკაშვილზე არ ამაკლაპარაკი. სააკაშვილმა ამათთან შედარებით და კონცეფტთან მიმართებაში ის მერე გადაიქცა ტირანატურა. პირველ ეტაპზე აწყობდა საქართველოს გეოპოლიტიკურ განედათ, რომ რაღაცის რესურსი ქონოდა, ელემენტარ ბუტაფორიული თიხის ფეხებზე მდგარი ორგანიზაცია რო ყოფილიყო და მისცეს დავალებები და შექმნეს გარკვეულწილად რაღაცა ორგანიზმი. და მე გადაგვარდა რა თქმა უნდა, იმიტომ არ არის ახლა ეს ისეთი მოცემულობა სააკაშვილს გაეძლო ხელისუფლების იმისთვის, რა ქვია, ცდუნებისთვის, ისეთები გადაგვარებულან და ისეთები წაშლილან მაგაზე. ახლა სააკაშვილი რამოსატანია რა. ვინ არის კობახიძე? ძალიან მარტივად გეტყვით, ხო? კობახიძე, კობახიძის мама არ იყო პუტჩისტი, კობახიძის წინაპარი არ იყო შევარდნაძის ტრაქში შემძრვალი, არ ახდენდა ეროვნული ხელისუფლების წინააღმდეგ გადატრიალებას, თუ რა? რა თქმა უნდა იყო, ანუ აღმოჩნდა, რომ კობახიძეს არ ყოფილა ჩვეულებრივი კადრი, ხო? არ შეიძლება ადამიანს წამოქცდეს ის, მით უმეტეს პრემიერ-მინისტრ, პროფესორ გერმანიის უნივერსიტეტის დამთავრებულს, ხაი მაინდშლაინეს. ეგეთი რაღაცები, მე ეროვნული ცნობიერება არ ვიცი რა არის, კობახიძის სიტყვებს ციტირებ. მე ეროვნული ცნობიერება ეს რაღაცა საშიშად მიმაჩნია. აი ესა კობახიძის სიტყვები. და ის ბესელია დღეს რო გამოსულია და ხან ის პორნო ვარსკვლავი ბესელია რა. რომელიც ხან ახლა სახეობად გადაიქცა, ხან იმად გადაიქცა, ხან იმად გადაიქცა, ხო? გვერდში უძდა და მაშინ არ უთქვია არაფერი. ე, მობრუნდი შენ რა ეს ლაპარაკობ? რას ქვია საშიშია ეროვნული ცნობიერება? ესენი არიან ყველა მოთამაშე. ვინ არის ნინო ლომჯარია? ნინო ლომჯარიას мама შევარდნაძის დროს ამორწყეულ ამოფურთხებულში მათი იურისტი დანის არასამთავრობო ორგანიზაციებთან ჩამჯდარი ტიპი შევარდნაძის დავალებით. მომუშავე როჟა სულ გაყიდული და მოიყვანეს მერე ნინო ლომჯარია. ყველა ვინც ხელისუფლებას იკავებს, ის ბოზიშვილები უკვე ვინც პუტჩი გააკეთა, არიან კიდე დარჩენილი მართველ გოლში. მაგრამ ამ წუთას არიან ბოზიშვილიშვილები სათავეში და ესენი ამზადებენ კიდე მის შვილებს ერზე სამტრუდ. ეს უნდა ითქვას, ესა სიმართლე. და ეს ძალიან ძიმე სიმართლეა. თქვენი ჭირიმე ძალიან ბევრს თხო რა. აქ მე არავის არ ვეპატიჟები, როგორც ასეთი ისეთ ადამიანს, რომელსაც არა აქვს შეგნებული რისთვის მოდის. ამიტომ შემთხვევითი ადამიანები, რომლებიც უსმენთ ამ სიმართლეს და გემძიმებათ ამ სიმართლის მოსმენა, ლექსიკის, ლოგიკის და უფრო ნარატივები. ნარატივებია ესენი სუსის დავალება, ეს გაკეთებული, რომ აი ამა ეს აქვს უსტი წერტილი ამას, რომ ბილციტყავს და იკუთხარით რამე. აი ესეთ ნარატივს ჩიკებს, რას გეტყვით, იცით? გადართეთ ნანუკაშო, თქვენ უნდა უყუროთ ნანუკაშოს. ან უნდა უყუროთ ნინი ბადურაშვილი, რომელიც გაიქცა იმიდან, რა ქვია, იმედის ტელევიზიიდან, რომ ქოცების გემი იძირებოდა და მერე რომ მოbrunდა უკან. და ნადირაძე რას ამბობს? გვარი აქვს რაღაცა რუსული, მაინდა-მაინც აღარ მახსოვს მაგის გვარი. ხო, ის რას ამბობს ტელევიზიაში, ვის ტრიკოს განიხილავენ და რომელი ჩანთა იყიდა ალექსანდრა პაიჭაძემ, იმას უნდა უყუროთ. თქვენ ასეთ რაღაცებს არ უნდა უყურებდეთ. ეს თქვენთვის ძალიან დიდი ფუფუნება, ეს ამ მაღალი ეშელონი კლასი
ესა პოლიტიკური განხილვა თქვენა კარგი საქმეებად. მე არა ვარ სტანდარტული პირი მამუკა არეშიძისავით დაგიჯდეთ ნახევრად კოცი ვიყო, ნახევრად პროცი ვიყო, ნახევრად სამოქალაქო საზოგადოებას წარმოვადგენდე და ასე შემდეგ რა. მე წარმოვადგენა სიმართლეს აი ამ ფორმით. გინდა მოусმინე, ნუ არ გინდა წანი უყურე, რასაც გინდა რუსთავი ორს უყურე. ძალიან მაგარი გადაცემები გადის, გაყურებიებენ ხოცები როგორ ჭამენ სვამენ, სამაგრო თვითონ დამალავენ მის გრეხებს. ერთი ადექით ჯიგრებო რა და შეხედეთ შაშკინს როგორი ბაითია გაშენებული. ან ნაციონალური მოძრაობის ქონება, ხელისუფლება რო შეიცვალა და ბეთქეს და ევროპაში მარტო თავდაცვის სამინისტროდან 50 მილიონი დოლარი გაიტანეს. დოლარი არა, ბოდიში ევრო. იმითი დაინტერესდით. ხო. და არ ვიცი ახლა როგორ გინდათ რო რა ვიცი ეს ისეთი რაღაცა გამოსავალს მე რომ მეკითხები კიდე გამოსავალი რაში მდგომარეობს კარგია ამის მოსმენა შეჩემისა ასე შეკითხოს რუსვამ გამოსავალი რო რაში მდგომარეობს ხო მაგ ცხოვრობ საქართველოში და მე მეკითხები 5 წელიწადი კაც წავედი გამოსავალი რაში მდგომარეობს ტრაკი რო არ აგიწევია ერთხელ მაინც შენი ცხოვრების მანძილზე და შენ მეზობელს, მეგობარს, ახლობელს გვერდში არ დადგომიხარ იმის გულისთვის, სამსახურიდან რო უსამართლოდ გამოაგდე, რო გიხარია შენი მეგობრის ნათესავი ძმის, ცუდი და ოხერი. რო გიხარია, რო იმაზე უკეთესი ხარ ყოველდღიურად, იმიტომ რომ შენ ვიღაცის უკანალში შემძვრა ინარჩუნებს სტაბილურობას და შენი ახლობელი გაუბედურებულია. აკა შენი არ გამოსავალი შენი ყოფისა. ესა ჩვენი ერის მანკიერი ფსიქოლოგია, ჭამა ერთმანეთის, ურთიერთ ჭამა ერთმანეთის. ახლა რა შეიძლება კოცების დასანქცირებას მე კიდე ერთხელ ვიტყვი, კიდე გავიმეორებ ამას და ბევრი გამოვაქვს და აუ შენ გიხარია გაბოროტებული ტიპი ხარ და რაღაც რა მაბოროტებს თქვენ ჩემისებო ცხოვრობ იმაზე უკეთესად ვიდრე საქართველოსში ცხოვრობდი არავინ არ მეკუნკრება არავინ თავს არ მესხმის დემოკრატიულ საზოგადოებაში ვტრიალებ, მაფასებენ, ვაფასებ. მუშაობ და პატიოსნად ვცხოვრობ. რისი მიღწევა საქართველოში ფაქტიურად შეუძლებელია. პატიოსანი უბრალო ადამიანისთვის. მე ვარ გაბოროტებული? მე მткиვა. აი ткиვილით ნამდვილად მткиვა. და რა მткиვა აგიხსნი და გეტყვი აგერ მაგალითად რა. მткиვა ის, რომ ჩემ სამშობლოში ვერ ჩამოვდივარ. კივა ის რომ мама ჩემის საფლავზე გასული არა ვარ რაც გარდაიცვალა. კივა ის რომ შესაძ შობელი დამეღუპა, იქ არ ვიყავი მის გვერდზე. კივა ის რომ ავად თუ კარგად ვიღაცისთვის შეიძლება არა, მაშინ შეიძლება იმაზე იდგა, წითელხიძე გარბოდა ქვეყნიდან, მაგრამ უმირო იყო ქვეყანაში, მე ფორმა მეცოდა, ჩემი ქვეყნის გვერდზე ვიდექი და ოფიცერი ვიყავი მაშინ და ვასრულებდი ჩემს აბზოლო ამოცანას ჩემი ქვეყნის წინ. და მიუხედავად ამისა სამოქალაქო გამოსვლებზე იქ ორგანიზაციულ ამბებზე რო არაფერი არ თქვა მე ასეულობით საპროტესტო აქციის მონაწილე ვარ და ათეულობით საპროტესტო აქციის ორგანიზატორი. გული მткиვა ამ ყველაფერზე რა. თორე იმაზე გული არ მткиვა. ნამდვილად რო კოცები ჩემთან შემოვიდნენ ასე პირდაპირ და მანამდე ნაცები ნაცების დროს სამჯერ გამომიშვეს შეერაღებული ძალებიდან სიმართლისთვის თქმის გულისთვის და რეპრესია გამიკეთეს და უბედურება გადამატანეს. მართალ კაც როგორ არსად არა აქვს იმის საშუალება მართალ კაც რა რომ გაიხაროს რომ სიმართლის თქმის გულისთვის თქვენ დემოკრატიულ ქვეყანაში ბიჭო როგორ ვისჯებით ყველა და ახლა გადაუღეს ღარიბაშვილის შვილს და ესაო რა ქვიაო სპორტ დარბაზიდანო გამოვიდაო და გადაუღესო და აკეთური და სპორტ დარბაზიდან გადავიდეო გადამიიღეს კი არა რომ გამოვედი თავზე დამესხნენ და კილაღა მომკლეს ამდე დამოკლმა კოცება და ეს ნაბიჭვარი 21 წლის ხო ბოზიშვილი რა ღარიბაშვილი შვილი იმაშובה რა ქვია დაცვით დადის იმაში სპორტ დარბაში მაგარი რაღაცა რა გააკეთ ამნაირი 21 წლის კაცმა დაცვით რო დადის თუ ახლა ღარიბაშვილიც მყავს ისეთი ვიღაცა რომ მაგის ოჯახი თავიდან ბოლომდე უნდა იყოს და რა გააკეთა ქვეყნისთვის? რა გააკეთა? მთელი თავისი ცხოვრება თამაშობენ ყველა ამ ბიზნა ივანიშვილის ფულის დასაცავად. მე არ ვიცი, ჩემო კარგებო. წაიყვანოს ახლა მისი შვილი. წაიყვანოს და ასწავლოს იმაში, გაეხსნა აგერ
მომავალი რუსეთში და ასწავლოს ტაგანროგში და ასწავლოს იმაში ნიჟნი-ნოვგოროდში და იმაში ლომონოსოვში წაიყოლოს მაქსიმუმ. არეთყვიან უარს ნამდვილად რა. ამით პირდაპირ ვიტყვი, კი არ ვამცირებ მე. კი არ ვამცირებ მე იმას რო რუსეთში განათლება არ მიიღება, ან ცუდი განათლება მიიღება. მე არანაირად არ ვამცირებ მაგათ. მე უბრალოდ იმ გეოპოლიტიკურ უბედურებაზე ვამბობ. ამათმა ბიჭო სხვისი შვილები კი არა, თავის შვილები არ დაინდვეს. ვერ მივიდნენ იმ ზომაზე, რომ რაღაცა დონეზე შეენარჩუნებიათ და შეენახათ ნეიტრალიტეტი. მთელი ერი წაიყვანეს სტიქიურ უბედურებაში და ახლა აგერ მისი შვილები ამ დროს ეს ზოგი რო ეძახი ჩამოვიდა საზაფხულო დასრულდას თქვენ და მოწყრულებო. როდის იყო, რომ დასვენება იყოს ახლა საუნივერსიტეტო პროცესებში მიდის საგამოცდო პერიოდია. ან აგერ ევროპულ სკოლაში წაიყვანეთ, ან წაიყვანეთ ვასაძის წმინდა გიორგის სახელობის სკოლაში, სადაც რელიგიური მორალის და მართლმადიდებლური მორალის გარდა ყველაფერია. და ჯაღმაიძე დაუნიშნეთ სულიერ ლიდერად. უნდა გიხაროდეთ, თქვენ თუ მართლა ქვეყნის პატრიოტები ხართ, თქვენ თუ ქვეყნისთვის იბრძვით, თავგანწირული გმირები ხართ ქვეყნისთვის, თქვენ ეს უნდა გიხაროდეთ, რომ თქვენი შვილები მაგერ გეყოლებათ ახლოს. რატო არ გიხარიათ? რატო არ გიხარიათ? აღარ დაგჭირდებათ ფულის გათეთრება, ჩერეს პენსიონერი მამის ჯიბიდან ბიუჯეტში გადარიცხვა ჩარტერული რეისის საყიდლად, კაცო. ასწავლეთ აგერ ივანე ჯავახიშვილის უნივერსიტეტში. ცუდია, თესეუ, ყლესეუ ხო გაქვთ ამნაირ რაღაცეები და შეიყვანეთ იქ და დაუნიშნეთ ისეთი ისინი ლექტორები, რომლებიც პროტესტის ნიშნად აი ქალები რო არიან, ვიღაც თინათინაია ყოფილან, იფხავი ანახა შეიხა და ეგ მაგარი არისო და კიდე ხო გყავთ ისეთი ლექტორები, ლევან ბერძენიშვილი დანიშნეთ ლექტორად. ხო და კიდე გყავთ ისეთი მარჯვენა ხელზე რო წეს და რა ლიტერატორები, პოეტები, მწერლები, რომლებიც სექსუალურ ანალურ კავშირებზე წერენ და განათლეთ ასე თქვენი შვილები, რა ვიცი, აბა ახლა ასეა, ასეთი გზა გაქვთ თქვენ არჩეული და პატიოსანი კაცი შვილი და ქართველი და ღირსეული ადამიანი ვერასოდეს ვერ მიდიოდა იმ ამერიკის უნივერსიტეტებში და იმ საფრანგეთში და იმ გერმანიაში და იმ ეს იყო რჩეულთა ხვედრი, კაცო. რჩეულთა ხვედრი. აბა, როგორ გგონიათ ახლა თქვენ 200 ევრო პენსია როა პენსიონერს და 600 ლარი და მაქსიმუმ 1000 ლარი თქვი საჯარო მუშაკს და მოხელეს კონდეს, როგორ შეიძლება რომ იმას ხნას, რა ქვია, წაიყვანოს თავისი შვილი გერმანიაში და ამერიკაში და იმაში სასწავლებლად და იქ დაასაქმოს და იქ შეინახოს და ეს არის რა კოსმიური შეუძლებლობები. არ დაბრუნების წერტილია ქართული საზოგადოება. ვის ატყუებთ? აი როგორ შეგიძლიათ რომ ასეთი სიცრუით იცხოვროთ და აცხოვროთ ფელიერი კაცო? მე მივესალმები ასეთ მათი შვილების დაბრუნების. ის ყლეთევა ბერა ჩამოაგდეთ. ხო მაგარი ტიპია, მამამისის კუნთებით რო უსწორდებოდა თავის თანატოლებს, თავისი ხელით რო არ გაუცვი არასდროს თავისი თავი და დედის ღირსების დაცვაზე რო ლაპარაკობს, მთელი საქართველო აგინებს დედის პროჩს, მაგას ბიძინა ივანიშვილს და მის დედმამიშვილებს და აბა თუ მაგარი ტიპია დაუდგეს და ნებისმიერ როჟას ელაპარაკოს, მთელ საქართველოს ყوار დახოცავ თქვენ დედაატირებულებო. აი ეს არის რეალობა. თქვენმა შვილებმა მაქსიმუმ უნდა შეძლოს ტაგანროგში წასვლა. და კიდე ახლა ბევრი რო არ გამოვიდეს და რო არ თქვენი პოზიცია რო ვერ გავიგე რო ლაპარაკობთ ასე და ისე და ისე და კიდე ერთხელ ვიტყვი, აი ჩემი მოტივი რა არის ამ საუბრების რა, როგორი უნდა ყოფილიყო დღევანდელი მდგომარეობა საქართველოსი, ხო? რო არ ყოფილიყო მასობრივად გამოყენებული ომის პარტია, ომის ისენი, ემის ესენი, ესენი ისინი. როგორი უნდა ყოფილიყო მდგომარეობა? მე აგიხსნით როგორი უნდა ყოფილიყო რა. საქართველოს უნდა ყოლოდა ხელისუფლება, რომელიც შეინარჩუნებდა ოქროს ხაზს და ოქროს შვალეთს. და იცით როგორ ოქროს ხაზს და როგორ ოქროს შვალეთს შეინარჩუნებდა საქართველოს ხელისუფლება? აი ისეთ ოქროს ხაზს და ისეთ ოქროს შვალეთს შეინარჩუნებდა საქართველოს ხელისუფლება, რომ ამდგარიყო და არც ერთი მხარე არ გაეღიზიანებია, არც რუსეთი არ გაეღიზიანებია და არც ამერიკისგან არ ყოფილიყო ასეთი რადიკალური დამოკიდებულების ქვეშ. და სამაგეროდ რამე ვიღეთ ჩვენ მივიღეთ აი ერთი
ნავიდან მეორეში გადაჯდომის უსაზარლესი დამოკიდებულება მართლა ესეთი დამოკიდებულება მივიღეთ ხო და შედეგი ამ პროცესის იქნება ძალიან ძიმე იმიტომ რომ ჩვენ ვართ თიხის ფეხებზე მდგარი ხელისუფლება ჩვენ არ აქვს ხელისუფლება არ აქვს ეკონომიკა რეგიონში ვართ ყველაზე სუსტი სახელმწიფო და როგორ უნდა მომხდარიყო ამისთვის არსებობს სუსტად პოლიტიკა ეს არის ხელოვნება ეს არის ხელოვნება ურთიერთობის და თანაცხოვრების და როცა შენ რეგიონში პრობლემები გაქვს ახლა რა გონია იცი კონცეფცია ძალიან მარტივად აგიხსნით რა წავიდნენ ერდოღანს დაელაპარაკე ერდოღანს თავისი პოლიტიკური პრობლემები აქვს მითუმეტეს ნუ ახლა ნუ შევადარებ თურქულ მდგომარეობას გეოპოლიტიკურს იმიტომ რომ თურქეთი არის ძალიან ძლიერი სახელმწიფო ძალიან ძიმე სახელმწიფო არის მრეწველი სახელმწიფო და ასე შემდეგ რა ხო და წავიდნენ თურქეთში ელაპარაკებიან იმას რომ რომელიმე ქვეყანამ სანქცია თუ დაგვატო აი შენ ხო გაბრაზებული ხარ ევროპაზე და ამერიკაზე და შენ მოგვაწოდე და შენ იმას ქენი და შენ ამას ქენი გამიგე აი ეს გააკეთეს ამათმა ვითომ შეინახეს რაღაცა ბაზისი იმისი რომ ხალხი თვითონ არ დაიწყოს სოციალური რევოლუცია ურთიერთობა დაიკავეს ჩინეთთან მაგრამ განსაზღვრული არ არის ჩინეთი საჭიროების დროს რას მოაწვდის ჩინეთში თუ რამე რამის წარმოება ხდება ევროპული ქვეყნებისთვის იქ იმ ხელა ხარისხი არის მაგნაერ ხარისხს ჩვენ ქართველებს არასოდეს არ მოგცემენ რო იცოდეთ რა ეს არის ის რეალობა, რაშიც ჩვენ ცხოვრობთ რა. ეს განსაზღვრული არ არის. რაღაცა ხიდი აუშენეს, გადასასვლელი, გადმოსასვლელი, ამას რისი ტრაკი აქვს. ჩინეთი არის სახელმწიფო, რომელსაც აქვს უძლიერესი გამოცდილება ხიდების მშენებლობაში და გაიარა კალაძემ და ჩიჩილაკამ და აუ, ვიდიო აღმშენებლობა მიდის ქვეყანაში. რა მიდის? როგორ შეიძლება ქვეყანაში აღმშენებლობა მიდიოდეს, როდესაც სახელმწიფოში არც ერთი მძიმე რეწველობის ობიექტი არ არის. რა ეს მძიმე რეწველობის ობიექტი? ტრუსიქს ვერ აწარმოებენ ეს დედამოწყნულები. ტუალეტის ქაღალდს ვერ აკეთებენ და წყალს ვერ ასხამენ. და რასაც ასხის ხამენ იმ ბორჯომს იმას კიდე 10 ფაში გიყიდიან და ესეც იმითო კეთდება, რომ ექსპორტზე კიდე ვიღაცამ ემიგრანტმა წავიდეს და დალიოს იქ რა. ეგ არის სიმართლე. და მაგის ახლა მაგაში არ ჩავიძირები, იმიტომ რომ თავი ბოლო ბანკებს მეაქვს უზარმაზარი საპროცენტო გადასახადები საქართველოსში, უზარმაზარი პრობლემები, უზარმაზარი ეს საზოგადოება და ხელისუფლება და სახელმწიფო არ არის საქართველოსში მაცხოვრებელი ადამიანებისთვის რეალიზირებული და შექმნილი. ეს ყველაფერი შექმნილი არის უცხოური საზოგადოებისთვის ან ბუფერული ზონისთვის საიდანაც უნდა მოხდეს რაღაცა თემების აკუმულირაცია. და მაგაზე ახლა просто უბრალოდ არ წავალ სიღრმისეულად, იმიტომ რომ საქართველოს ყავს ხელისუფლება, საქართველოს ყავს მანკიერი საზოგადოება, მანკიერია ის საზოგადოება, რომელიც იწევს ძალიან ცუდ არაჯანსაღ შეგრძნებებს და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი მიდის ჩვენი ეროვნული ცნობიერების საბოლოო დასამარებამდე. განათლებაზე არაფერს არ ვლაპარაკობ, საქართველოსი განათლება არ მინდის ეროვნული საზოგადოებრივი ცნობიერებით. ხო, აი ეს მინდოდა მეთქვა. ჩამოიყვანოს ახლა ღარიბაშვილმა მისი შვილი და ასწავლოს მისი შვილი, აგერე ვინც ახავს განათლების მინისტრი მის შედგენილი პროგრამით. მე მგონია საკმაოდ სამართლიანი მიდგომარი, იმიტომ რომ ჯოხარ დუდაევმა, როდესაც ომი იყო ჩეჩნეთში, გერმანიიდან ჩამოიყვანა მისი შვილი და ომში დააყენა და ის შვილი მამასთან ერთად მოკლეს იქ იმ ომში რუსეთის წინააღმდეგ. აი ეს არის სიღრმისეული სიმართლე, რომლის დანახვაც ამათ არ უნდათ და ახლა თავს კუტენიან ეს ბოზები რა, რომ ბოზიშვილები გაგვისაყრუნ წმინდანებად და მე საბოლოო ჯამში ალბათ როგორც ინანშვილმა და ტრაქფხან მოურავმა გააკეთა ხატს დაწერენ, ხატს ბრჭყალებში ღმერთო მაპატიე ამ მაგრამ ხო გააკეთეს ფაქტია და თავიანთ თავებს დაახატავენ და ღარიბაშვილი და მისი შვილი წამებულებად და ივანიშვილი იქნება ამათი მფარველი მაკურთხეველი ხელით რა აი ახამდე მიდის ქვეყანა გადაგوارება ხო რეალური პოლიტიკური გარემოსი გადაგوارება რეალური სულიერი მდგომარეობის ერის სულიერი მდგომარეობის ხო დანარჩენი სად გადის სადავართ და კიდე რამე გვეშველება რა გვეშველება კი არა ბიჭო
კაცი უნდა გამოსულა, აჯანყება უნდა დაწყებულიყო ქვეყანაში, იმდი რეალური აი სოციალური აჯანყება. ასეთი სოციალური უსამართლობის წინაშე ყველაფერი მეგობრებს და მხოლოდ ცუდი მტრებს, კაცო, მტრები არის მე ჩაულებრივი ხალხი აღქმული და მეგობრებად აღქმული ის, ვინც კოცები არის, ესეა, ესეთი პოლიტიკა აქვს, ამათ 18 პოლიტიკა არ გააჩნიათ. და რა შეფასება უნდა გავაკეთო? ვიღაცა გამოყლებული დაჩი ბერაია, ჯერ შეხედე ტიპს. ეს კარგი ოქროს სიტყვა არის, ეს ასეთ ტერმინს რო ხმარობ მაგის მიმართულებით, ეს არის რაღაცა საუკეთესო რა. ასეთ რაღაცას რო ვამბობ რა. შეხედეთ კაც, ასეთ ადამიანს კურილკაში არ დააყენებს. ადამიანი. ვიღაცა გამოსირებული დაჩი ბერაია, მაზალო. თურმე ამიშვილიც, ბიჭო, უცხოეთში არ სწავლობს, ამის დედა მოტყან. და რო შეეკითხო ეროვნულია და რო შეეკითხო გმირია და რო შეეკითხო იზორიას გაგრძელება რო არის ეს იზორიას გაგრძელება? ამის დედა რო მოვტყან ამისი მე? რო შეჭამეს ქვეყანა? ამიშვილიც იქ სწავლობს. და უამრავ ადამიანს საქართველოში სტუდენტის სტატუსი აქვს შეჩერებული. ჯერ ერთი მოდი რეალურად რო ვილაპარაკოთ, საქართველოს დიპლომით რა გინდა როქნა? საქართველოში ვერიზან ვერაფერს, არათუ უცხოეთში. არსად ჩვენი დიპლომი, საქართველოს სახელმწიფო დიპლომი აღიარებული არ არის როგორც დიპლომი. იმითი ვერაფერს ვერ გააკეთებ. თუ შემდეგ რაღაცას ის არ გააკეთე და ასეთი დიპლომისტვის, სადაც ხარიბაშვილი შეიძლება ყორშიას ზარით გახდეს მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი. ასეთი დიპლომების გულისთვის იმაშვებიან, რა ქვია, იმასაც ამადლიან ხალხს, ამათი შვილები ნათლდებიან ამერიკაში, აგერ მაგალითად გახარია მისი შვილი საფრანგეთში ჩამოიყვანა, მილიონ ნახევრიან ევროთ სასახლე უყიდა და რა პრობლემაა მე რე იყოს რა, წავიდეს რა. ქართველმა ერმა იკითხოს თუ არა ის ფარატინა ფურცელიც თუ აიღო ქართველმა კაცმა, მე რა განგრძობა უნდა ქონდეს? როგორია თქვენი მომავალი დასახული ა პრეზიდენტად გიზით ევროპელი ტიპი ქალი რაღაცა საფრანგეთის მოქალაქია, ხო? ხო, აი რა შემოიტანა საქართველოში, რა განსაზღვრა, რომელი სოციალური გეგმა დადო, რო საზოგადოება განვითარდეს? როგორია საფრანგეთში ყოფნა? აი მე ვერ გრძნობ ვერცეთ ეტაპზე აქ, რო სახელმწიფო გვერდში არ მიდგეს. სახელმწიფო შედგენილი საზოგადოების მიერ ყველა ეტაპზე მithumetes, როცა იწებ ცხოვრებას, ისინი გიდგიან ყველაფერში. თქვენ მითხარით მე ასპექტი, სადაც საქართველოში სახელმწიფო ხელს არ გიშლიდეს იმისთვის, რომ მოქალაქე შედგება ძლიერი იყოს. და თუ არა ხარ შენ ბიძია ძლიერი მოქალაქე, როგორ გექნება ძლიერი ქვეყანა? ძლიერი საზოგადოება თუ არა ხარ, ძლიერი სახელმწიფო როგორ გექნება? რატო არ არსებობს საქართველოში, სადაც კაზრეთიდან ამოღებული ოქრო რუსეთში გადის და იყიდება და სხვადასხვა მადნეული კიდე სხვადასხვა ქვეყნებში გადის, რატო არ არსებობს საქართველოში მოქალაქეთა დახმარების სამინისტრო, რომელიც საარსებო მინიმუმამდე გასცემს თანხებს ბავშვებისთვის, მოხუცებისთვის, მთელი საზოგადოებისთვის, თუ მისი შემოსავლები არ უტოლდება საარსებო მინიმუმს? ძალიან მარტივი ის არის. კითხვა არის. საფრანგეთში ესეთი რაღაცა არსებობს? რა გამჭირვალობაზეა ლაპარაკი? ყველა ადამიანი აქ ავსებს თავის შემოსავლებს და არავინ არ მალავს. თუ არა გაკ, იმასაც ავსებ. თუ გაკ, მithumetes. და იქ საქართველოში იზორიამ ეს არ მილიონების ქონება და აკრო არ შეიტანა მინისტრმა, თავდაცვის მინისტრი იყო ეს დედამოტყული მაშინ და უზარმაზარი სასახლე აიშენა 7 სართულიანი და ერთ სახლში თბილისში ვაკეში ირანის ელჩი ჰქონდა მიქირავებული თემა და მეორე აზერბაიჯანის ელჩი და მილიონების ქონება არ შეიტანა დეკლარაციაში და რო ვიყვირე და ვიწირლე 1000 ევრო ჯარიმა ძლივს გადაახტევია ეს ბიჭო. აქ რო ესეთი რაღაცა გააკეთო, მე არ ვიცი ამ დემოკრატიულ საზოგადოებას შეტყობა წითელი მარკერით მოგნიშნავენ, რომ ვერასოდეს ხელისუფლება ვერ დაიკავო და საზოგადოებას ხელი არ შეუშალო რაღაცა თავის დადგენილი წესებით ცხოვრებაში. საიდან ჩავისახლეთ ასეთი ანტისახელმწიფოებრივი ორგანიზმები? და ეს
მართალი იქნება, რომ გახარიას შვილი უცხოეთში იყოს და მაგას სანქცია არ კონდეს და მარტო ღარიბაშვილის შვილს კონდეს სანქცია? ეს იქნება ნორმალური? ესენი კრებითობით უნდა, მე არ ვიცი უცხო სახელმწიფო რას დაგიწესებს და რას არ დაგიწესებს. ქართველმა ერმა თუ არ დააწესა შიგნით სანქცია ამაცინა აღმდეგ, არაფერი არ გამოვა. ჩვენი გასაკეთებელია ეს არ მოვა აქ ჩვენთან უცხოელ და არ გვეტყვის რომ ქართველო აიცი რა შენი საომრის მაგივრად მე ვომობ ეხლა შენი საკეთებლის მაგივრად მე ვაკეთებ ეხლა და ასე შემდეგ ჩვენი საკეთებელი თემა არის ჩვენი მოსათხრელი ჩვენ უნდა მოვთხაროთ მე გამოდივარ ამ პოლიტიკიდან მე გამოდივარ ამ რეალობიდან მე გამოდივარ ამ მდგომარეობიდან და ეხლა თუ ვინმეს უკეთესად მიგაჩნიათ, უკეთესი შეხედულებები გაგაჩნიათ, უკეთესი სივრცე გაქვთ რეალობის აღსაქმელად, გადახედეთ თქვენი შვილების ყოველდღიურ ცხოვრებას და გადახედეთ ღარიბაშვილის შვილის ყოველდღიურ ცხოვრებას, რა. ღარიბაშვილმა იმის ტრაგი ქონდა მამამისის სახელზე 30000 ევრო ბოინგი აეწია ჰაერში და თქვენ რო გითხრათ თქვენმა შვილმა შეიძლება გუშტიბიდან წყალდუბომდე ვერ მიცეთ ფული ჩასასვლელად. ან მცხეთიდან თბილისში ვერ გავუშვათ. არ არის ეს სამართლიანი სახელმწიფო. მე არ ვამბობ დემოკრატიაზე საერთოდ არ ვლაპარაკობ რა. შემოიყვანეს ჩინეთი. აი გეოპოლიტიკურ თემაზე კი არ ხტი რა. იმითო კი არ შემოიყვანეს რომ ამათ ქვეყნის მომავლის განვითარება უნდათ. ესე იგი ამ პატარა ისედაც მართლა საომარ ველად ქცეულ ლელოს რა საქართველოს კიდე გეოპოლიტიკური სტაგნაციების და ძვრების რისკად ბიჯო იმეტებენ ეს დედაატირებულები რა მართლა მართლა რა დავაშავეთ ამ ერმა 3 მილიონის საღა დავართ უკვე 2 მილიონ 800000 კაცი განდევნილია რა დავაშავეთ რომ ყოლო და ისეთი პრეზიდენტი როგორიც არის ურუგვაის ყავდა ხოსე მუხიკა ხო რომელიც მართლა აი შეხედეთ თუ რავი ყველა ინფორმაცია ღიაა და მიგიწვდებათ ხელი და ნებისმიერ მომენტში და მუხიკას თავარი სიძლიერე რაში იყო იცი ის იყო დისიდენტი ის იყო იდეებისთვის მებრძოლი რაინდი და მარტო მისმა ქვეყანამ კი არა თელმა სოფლიომ შეიყვარა სოციალისტი იყო თავისი შეგნებით სოციალური გარემო ეს არის წორი მოწყობა იმ შემთხვევაში თუ რაღაცა კომუნიზმის და სტირანიული მიდგომების მიმართ არ მიდის ყველაფერი დემოკრატიისა და სოციალიზმის სოციუმის ნაზავი ეს არის ყველაზე სწორი იდეოლოგია განვითარდეს საზოგადოება აბა როგორ განვითარდა ჩინეთი ჩინეთი ხო კომუნისტური სახელმწიფოა სწორი იდეოლოგიის ნახვა არის საჭირო. არ შეიძლება მე რა მინდა, იცი, სიღრმისეულად კი არ შევდივარ იდეების განხილვაში, მაგრამ მე იმის თქვა მინდა, რომ საქართველოს წიაღისეული, საქართველოს სიმდიდრეები უნდა კონდეს საქართველოს. უნდა კონდეს საქართველოს. არ შეიძლება, რომ რაც მისი საკუთრება, ერის საკუთრება რა, იყოს მიკერძოებული სხვაზე. არ შეიძლება რომ წაგვართვას ეს ყველაფერი ვიღაცამ რა. როგორც ამათ აქვს ეს გაკეთებული. და მე რა აი ხო ახლა რა სიტყვის საინტერესო არის მაგალითად ბაიდენს ღარიბაშვილი ხო მიიწვია იქ სუფრაზე ხო ყავდა მიწვეული და ხო იმას ქნა რა ქვია აქეიფა და ალევია შამპანიური ახლა მისი შვილი ტრაქში პანჩურით რო არის იქედან წამოსული, ახლა რა სიტყვის? მოსწონს ესეთი დამოკიდებულება? და კიდე მე რას მივესალმები, იცი? მე მივესალმები ძალიან დიდ რეალურ გამჭვირვალეობას. ესენი ხო იძახოდნენ, რომ ამერიკა სტრატეგიული პარტნიორია ამერიკის გარეშე ვერა საქართველოს ბედი არ არის. აი როგორი ვიწრო ინტერესების გამო შეუძლია დათმონ სტრატეგიული მეგობრობა ძმობა. აი, კალაძემ განაცხადა ხო, გუშინ წინ რო ესა რა ქვია. თურმე არ ყოფილიო ამერიკა მეგობარი მტერი ყოფილიო რა. და შეგჭამა ამისმა ემან რა ქვია, რომ საღაცა ვიღაცა ფეხბურთი უგორებია და თამაშობდა რა. ეგეც მყავდა ახლა ისე ეუსებიო და ეგეც მყავდა ესა სოკრატესი და ეგეც მყავდა ესეთი ტიპები რომლებმაც იდეის გულისთვის რაღაცეები აკეთეს რა.
ჩაულებრი რიგიტი ტიპი იყო, რომელმაც დააგროვა ქონება მისი ფიზიკური ძალის ხარჯზე და ნუ გამოიყენა რა თქმა უნდა მისი სპორტული წარმატებები. მაგაზე ბევრად ნიჭიერი საზოგადოება ყოფილა საქართველოში, ბევრად განვითარებული საზოგადოება ყოფილა საქართველოში, მაგრამ რა, აი გეკითხებით რა მერე, რა რისთვის მიგვიღწევია? ვერც ვერაფრისთვის ვერ მიუღწევია, დარჩენილა ნიკ ლოკალურად. ამას ჰქონდა განვითარების ის ნიჭი ტრაქში დრომისა მამამის შევარდნაძის ტიპებთან, რომ მისი შვილის წარმატებები გაეტანა და აი ხა იმან მიაღწია, კი, ამას ვერ დამალავ. და ზოგადად ისე რაღაცნაირი წყეული ტიპია, ბიჭო, არ მინდა ხა მის მდგომარეობაზე ვილაპარაკო, მაგრამ ადამიანმა, რომელმაც საკუთარ პოლიტიკურ ტრაკის თამაშს და საკუთარ კეთილდღეობას საკუთარი ოჯახის წევრი შეწირე, ხო? და იცი ახლა პირდაპირ თუ არა ეს შენი წვლილით მოხდა, ნუ ის მძიმეა ესეთი კაცის ბედი რა. არანაირად არ ვლაპარაკობ ამაზე ირონიულად, საკუთარ ძმაზე გულისხმობ, იქ რაც მოხდა და როგორც მოხდა. ხო და რა ვიცი ახლა, მე ვფიქრობ, რომ ჩვენიერი იმსახურებს სულ სხვანაირ მართველობას. ის კალაძეს რაც აქ ცოდვები ჩადენილი, საკუთარ თავთან რო რჩება, ეთყობა თუ აქვს ინდისი, შეაწუხებს მაინც და მისი სატარებელი ტვირთია ეს რა. და საზოგადოების წინაშე რასაც აშავებს, ახლა ეს აშავებს, მაგაზე უნდა მოეთხოვოს ჩვეულებრივ რა. იმიტომ რომ არ შეიძლება ყოველას ყველაფერი შერჩეს, არ შეიძლება ყველამ ჩათვალოს თავი, რომ აი ეს ნორმალურია, ეს მოვიდა. რამდენი წელიწადი უნდა იყოს ბიჭო ამ ხელისუფლებაში? რამდენი წელიწადი უნდა დარჩეთ ამ ხელისუფლებაში? რამდენი წელი, უკვე რამდენი, კაი ისინი იყვნენ 9 წელიწადი, იყვნენ და იყვნენ. ახლა თქვენ ხართ ხო 12 წელი გავიდა უკვე. რა, აი რამდენი წელიწადი აპირებთ, რომელ წლამდე აპირებთ? მე ეთყობა რომ დაბერდებით და თმები ძალიან გაგიჭაღარავდებათ და იმითი სახებავით ვეღარ გაიხებავთ, ვერც თმებს კობახიზისავით და ვერც წვერს კალაძესავით, მე ადგებით და იტყვით რომ აგერ ჩვენი შვილები ნახევრად ამერიკაში განვითარდენო, ნახევრად საქართველოშიო, აი ორივე კულტურა იციანო და მოვლიან ეგენ რა იქნება მართლობაში და უტოებთ ეთყობა მაგას რა. ფეოდალიზმი მეტი კი არაფერ, რომელ წელში გადავარდა საქართველოში ბატონ ყობა თქვენი დაატირებულებო. მე აქ კიდე ერთხელ ვიტყვი რა, კიდე ერთხელ ვიტყვი. საქართველოში ველოდები სერიოზულ დაპირისპირებას. საქართველოში საზოგადოება არის იმდენად დაპირისპებული, გაღიზიანებული, ჩხუბისთვის მომზადებული და საომრად მოწესრიგებული რა. ოდიშ ვიხდი მე ახლა აქ ვერავის კომენტარებს ვერ ვკითხულობ და მინდა გამოვეხმაურო თავდასხმის ფაქტებს რა. ახალგაზრდებზე კი არა, ზოგადად საზოგადოებაში ორგანიზირებულ დაპირისპირებებს. აი ერთი ახალგაზრდა გალახეს, ის მეორე, ნუ მე მესმის ახლა ეს განდონული ტელევიზიები როგორ წყვირიან, მაგრამ ზოგადად რა, როგორი რაღაცა არის, იცი? მოიმატა საზოგადოებაში აგრესიის ფონმა. საზოგადოებაში არის სერიოზული განცდა იმისი, რომ თვალდაზეგ ეს ფაქტი შეიძლება გახდეს ჩვეულებრივი მოვლენა. და ზუსტად აი ამ უბედურებას მიყავს მთელი ერი სამოქალაქო ომამდე. როცა შენ გვერდზე დაინახავრო ვიღაცა ცემეს და გაჩუმდი, როცა უკვე ეს ფაქტი იმდენად ხშირია, რომ დღეში მაგალითად ორჯერ სამჯერ ჩვეულებრივ მოხდეს და როცა იცი რომ ამ ყველაფრის უკან სახელმწიფო დგას, აი ეს არის ჩვეულებრივი კრიზისი. ესა კრიზისი უკვე შექმნილი და ეს იწვევს პირდაპირ გეტყვით იმას, რომ უკვე ომი რო დაიწყება ქვეყანაში, იტყვი რომ ნუ გამოსავალი სხვა მეტი არაფერი არ იყო, იმიტომ რომ აქამდე მივედით. ა მეტნაირად კი არ ხდება ეს ყველაფერი. ეს ჩვეულებრივ ყველამ ყველაფერი კარგად იცის, ყველაფერი კარგად არის ორგანიზებული და ამისკენ მიყავთ ეს სიტუაცია, იმიტომ რომ არავის არ აწყობს ახლა საქართველოში შავი ზღვისთვის მეტის ომი რა. არ ჩვენი ტერიტორია იმდენად არ ჭირდებათ, როგორც ჭირდებათ შავი ზღვა. ეს არის ოქროს მარგალიტი გეოპოლიტიკურ რუკაზე და საქართველოს ტერიტორიის 9%-ზე მეტი არის ის ზღვა, რომელსაც ჩვენ საგაშულის დროს ხაზი გადაუსვევით, გავაუქმეთ სამხედრო ფლოტი და ასე შემდეგ. აი ეს ამისთვის მიდის ყველაფერი.
თურქეთის ინტერესში სამხრივად არის ეს შავი ზღვა, ქართველი კაცი 5000 ვეღარიჭერს უკვე. ამერიკული ინტერესიც არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს სტრატეგიული მიმართულება ნებისმიერ დროს შეტევა გააკეთოს რუსეთის ფედერაციაზე. ხო. და სხვა ირანის და სხვადასხვა ქვეყნების ინტერესი შედის ესენი, ვისაც აქვს საერთოდ იმის თავი გეოპოლიტიკური ძალები ამოძრაოს რა, მსოფლიოს რუკაზე. ხო და ახლა არ ვიცი, შეხედეთ მომავლენებს, გეოპოლიტიკურ მომავლენებს. აგერ რუსეთმა კარიბის ზღვაში შეიყვანა ავიამზიდები და ეს იმას ნიშნავს, რომ მაშინ ხრუშჩოვის დროს რაც კეთდებოდა და სხვათაშორის იცით ხო, რომ ატომური იარაღი იქნა განთავსებული მაშინ კინის პარდის ეპოქა და მთელი ამბები რაც იყო დაძაბულებული. ეხლა არ ვიცი მე უბრალოდ ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ, აი კოცები როგორ ლაპარაკობენ, იცი ამათ ტერმინს რო დააკვირდე, ხრუშჩოვი რო ელაპარაკებოდა ამერიკას. მე ის ხრუშჩოვი იყო და ბიჭკვიანი იყო, შტერი იყო, ცუდი იყო, კაი თუ კაი, იმის უკან იდგა საბჭოთა კავშირი და საბჭოთა არმია. და იმას კონდა მაგისტრაგი ბიზი ამას ელაპარაკა, მაგრამ ამის უკან ვინ გასამ დამოყლებული გობახიძის უკან ტანკი როდეი დაიქოქოს იმაზე, რა ქვია, ანგარში შეიძლება რომ გამოვიდეს 500 მეტრი ვერ გაიაროს. როგორც ომის დროს იყო 2008 წელს. რა გააკეთეს ასეთი 2000 რა გადაიარაღება მოხდა, რა ილუზიებში აცხოვრებთ ბიჭო ხალხს. ხარიბაშვილი რომ მივიდა და სადაცა დელტას ბაზაზე და აო ეს შევქმენით, ის შევქმენით, ის შევქმენით, ის შევქმენით. მე არ ვიცი ვინ რა გააკეთა, გულახდილად გეუბნები, მაგრამ საქართველო არ არის იარაღის წარმოებელი ქვეყანა, რომ რეგიონში თუნდაც თავდაცვის უზრუნველყოფა გააკეთოს დარჩენი არაოკუპირებულ ტერიტორიაზე. ფიცი მწამს და ბოლო მაკვირვებს უარი, რა თქვა მიხო? თქვენზე არის მაგი ნათქვამი და თქვენზე არის აბა სხვაზე კი არ არის მაგი ნათქვამი. თქვენზე არის ზუსტად მაგი ნათქვამი. სხვა წამოვა და დაიწყება აქ იმის თემა, რომ ასე და ისე და ისე და ისე, აბა რეალურად როგორ არის? შენ თუ ძლიერი სახელმწიფო, აი ამათ ხო თიხის ფეხებზე უდგათ ეს კოცებს ყველაფერი რა. მე პატარა ხანში შეხედავთ თქვენ, ჩვენ ყველანი დავინახავთ ამერიკის ციხლი, ვისაც დაადგება თავს და შეიზღუდება მათი ეკონომიკური კეთილდღეობები, როგორ დაიწყებენ ესენი კივილს. როგორ დაიწყება ამათი ტრაგის თამაშები, აგერ ვიღაცას იქ სახლს ჩამოართმევენ სანქციებში იქნება, აგერ ვიღაცას რაღაცის უფლებას აუკრძალავენ და ასე შემდეგ. და უცე პატირდებიან ესენი. ახლა როგორი საპასუხო რეაქცია არის, იცით წასული? აი როგორ გეტყვით, აგერ ძალიან მარტივად აგიხსნით. ქოცობა რთულია, მაგრამ სავალდებულო. აი ქართველობა რთულია, მაგრამ სავალდებულო. აი ესეთი ნარატივს ავრცელებენ ესენი თავის ჩატებში და თავის იმაში რა. აი სა რეალობა. წარე რეალობა. ახლა ჩემო კარგებო, ჩემო ბედნიერებო, ჩემო წარმატებულებო, ჩემო საყვარლებო, შეხედეთ იმ რეალობას, რა მდგომარეობაში აღმოჩნდებიან ეგენი პატარა ხალხი რა. და აღმოაჩენენ ამ ხალხს რა, ტალონებით რო რიგდებოდა ქვეყანაში პური, ტალონებით რო რიგდებოდა ქვეყანაში პური, აი შეიძლება ის დრო დადგეს საქართველოში და დაბრუნდეს საქართველოში. ახალგაზრდა თაობას მაგი არ ახსოვს. ვინც მithumetes 2008 წლის მერე დაიბადა და დღეს უკვე 12 წლის ბავშვია და ბევრი იყო ვინც მაშინ ბავშვი იყო და ცნობიერებაში არ იყო წამოეწია ასაკი და დრო, მაგრამ ვისაც გვახსოვს ეს ყველაფერი, როგორი იყო ცხოვრება მაშინ და როგორ ტანჯულობდით ადამიანები და წვალობდით, ამას ფიქრი უნდა. ქვეყანა იმ მდგომარეობაში არ დააბრუნო. ნუ მისცემთ ბიძინა ივანიშვილს იმის უფლებას, გადაგაყოლოთ თავიანთ ბიზნეს ინტერესებს. ნუ მისცემთ ამის უფლებას. დარჩენილი არის ძალიან ცოტა, ძალიან ცოტა იმისთვის, რომ სოფლიომ შეიცვალოს თავისი საზღვრები. ეს აუცილებლად მოხდება.
იმიტომ რომ მიდის ახალი გეოპოლიტიკური გადანაწილება. მე მეშინია გულახდილად გეტყვით, რომ ჩვენ ამ ქაოსში ხოცება არ გაგვახვიონ აი საზიზღარი ცეცხლის ალში. ხო იძახიან იმას, რომ აი ჩვენ ისეთი ხელისუფლება ვართ, რა დროსაც ომი არ მომხდარა, ყველა ხელისუფლების დროს ომი მოხდა. ამათ დროს ომი თუ მოხდება, ისეთი ომი მოხდება, შეიძლება სახლის საძირკვლები აღარ დარჩეს საქართველოში. აი ისეთი უბედურებისგან მიყავთ ქვეყანა. და დღეს რო არის პოლარიზებული საზოგადოება და გაყოფილი, არც შევარდანძის დროს არ ყოფილა, მით უმეტეს არც გამსახურდიას დროს არ ყოფილა და არც სააკაშვილის დროს არ ყოფილა, ესეთი გაღიზიანებული, ერთმანეთზე გაბოროტებული და ერთმანეთის დატაკების სურვილში მცხოვრები საზოგადოება. იმიტომ რომ საქართველოში მაგარი პროგრამა ჩატარდა ზიზღს პლუს ომის და ეს პროცესი არის უკვე დამასრულებელ ეტაპზე. აი ეს არის რეალობა. არავის ცემას და არავის პირად რაღაცა სისხლს არ უეხები, მე ვლაპარაკობ იმაზე, რომ ყველა ხელისუფლებაში მყოფმა ძალამ საქართველოს მოსახლეობას რაც დაუტოვა, ეს არის გაღიზიანება, საკუთარ ინტერესებში დამონება და აი ეს რა ქვია, თორიების კასრში რო ვირთხას ბოლოს ჩაუგდებენ ტყავს. აი ტყავიო, სუნიანია, არომატულიაო, მარაო საჭმენად რთულიაო და ხოცავენო იმ ტყავის გულისთვის ერთმანეთსო. აი ესეთი საზოგადოება შექმნა შევარდნაძიდან მოყოლებული ბიძინა ივანიშვილით დამთავრებული დღეს ამ რეალობამ საქართველოში. აი ამის თქვა მინდა მე ძიმედ სათქმელად, მაგრამ რეალურ ყოფად ეს მოგვეცა ჩვენ და ამ რეალურ ყოფად მივიღეთ ეს რეალობა, გინდა ჩვენი დუმილით, გინდა ჩვენი სიჩუმით, გინდა ჩვენი ყოფით და რა რითიც გინდა, ამას ის დაარქვი რა. ერთ მშვენიერ დღეს მე არ ვიცი რა იქნება მთავარი მოტივი იმისთვის, რომ საქართველოში გავარდეს, არა ამას ისეთივე როგორ უსახური მიზეზი ექნება, როგორც მაგალითად ახლა ეგრეთ წოდებული კანონის თემაზე დავას, რასაც საქართველოს საერთოდ არსი არ აქვს და რეალურად ეს პროცესები მაგის გულისთვის არ დაწყებულა. აი ეს არის და იარაღი საქართველოში არის მიწაში დაფლული და დამარხული. აი ამაზე ახლა თავი არ მოიტყოდ, მაშინ 2008 წელს ომი რო დაიწყო, სააკაშვილმა თავისი ეგრეთ წოდებული ზონდერბრიგადებით უზარმაზარი ის ჩაფლო იარაღი მაშინ მიწაში და დააბრალა მე იმას, რომ რუსებმა წაიღეს. ომი ყველაფერს ჩამოწერს, აი ესეთი თემით სერიოზული უბედურება ჩაატარა პროგრამა. და ვინც თქვით, რომ ეგ იარაღი რუსებს არ ქონდა წაღებული მაშინ და დაგაბნეული იყო ჩვენთვის გაუკრეველი მოტივებით, ახლა როგორია იმ ბაზაზე რომ მსახურობდა, სანამ რუსი შევიდა და მანამდე იარაღი რო დაიკარგა რა. სენაკის ბაზაზე ვამბობ. ხო? მაგაზე ლამის ქვეყნის მოღალატედ გამოგვაცხადეს, ხალხი გაიოზმოსეშვილი და იმის გულისთვის დაიჭირეს, იმაში რა ქვია, ტანკები მილიონების ქონება და ჯარისკაცების სიცოცხლეთო გადაარჩინეო და იარაღი კიდე. ძალიან სერიოზული პროგრამებია ჩატარებული იმისთვის, რომ თუ საქართველოში დაჭირდათ, ატეხონ ძმათამკვლელი ომი. ამას ნუ დავმალავთ ჩვენ, შევხედოთ ამ რეალობას. თვალებში არც ერთი ტელევიზია ამაზე არ ლაპარაკობს. დაჩი ბერას დონეზია დასული საქართველოს, არ აყავს საქართველოს პარლამენტი. და დებილი დაჩი ბერაია შვილიც იქ უცხოეთში ყოფილა წასული სასწავლებლად. ცნობიერების თავისუფლებაზე და შემწყნარებლობაზე და იმაზე დაიწყება კიდე ლაპარაკი და ია ვიცი ძმაო, ბევრი განსხვავებული აზრი იწერება სამწუხაროდ, ახლა მე ყველაფერს ვერ უყურებ, ვერ იმაშვები, მაგრამ მოგვიანებით ამ ყველაფერს უპასუხებ, იმიტომ რომ ახლა მაგის საშუალება ამ ეტაპზე არ მაქვს, რომ ამდენ შეკითხვას უპასუხოთ, შემოკარგებო. თქვენ შეგიძლიათ დასვათ შეკითხვები და მე ერთ დღეს ჩავწერ ამას.
ჩავწერ მაგაზე პასუხებს, რა ვიცი, ესე იქნება, სულ ასეთი მიდგომა დავაყენოთ ჩვენ ამ პროცესების მიმართ. ახლა რაც ეხება ჩემი ვიდეო ბლოგის დასკვნით ნაწილში, მინდა გამოვეხმაურო იმედის ტელევიზიის ქმედებებს რა. სანამდე და როცა იქნება დარწმუნებული ვარ რა, გაირჩევა ეს უახლესი ისტორია ჩვენი ყოფის. თქვენ სათითაოდ მოიძებნებით რა. ქართველი ერის კისერზე ხუნდების დამდები ნაძირლები. მოიძებნებით და მოგეთხოვებათ, თქვენ შვილებამდე მოგეთხოვებათ და თქვენ შვილიშვილებამდე მოგეთხოვებათ, თქვენ უსინდისოებო. იმედის ტელევიზიაში დღეს მუშაობს ყველაზე დიდი მოღალატეები ჩვენი ერის. ახლა ეს პრონაცულ ტელევიზიებზე არაფერს არ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ეგენი ყველამ ვიცით ვინ არის რა. მაგრამ ესენი რასაც აკეთებენ, ესენი როგორც ლესავენ სიმართლეს და რო გაჯერებენ, რომ წარმატებულია ყველაფერი, მიუხედავად იმისა, რომ ნეხში მე ასეთი საზოგადოებისთვის ძირგამომთხრელი პიროვნებები ჩვენს ისტორიაში ორჯონიკიძე არ ყოფილა, მე მგონი რა. და პროპაგანდონებს, სუსის ქვედანაყოფს, რომელიც ტონა ფულს იღებს რეკლამაციების. ჩემი აზრით, მარტო აი ამ გნიდებს კი არ უნდა დაეწესოთ ესენი, რა ქვია, სანქციები და მაგაზე ვმუშაობ, რომ წერილები დავაგზავნო ორგანიზაციის სახელით. გინდა ამერიკის შეერთებული შტატები იქნება, გინდა ნებისმიერ დემოკრატიული საზოგადოების მართველი რგოლი, ევროპარლამენტი დანამთავრებული, რომ აი ამ ნინი ბადურაშვილებმა, ამ ქოცებმა, ამ ანრი ჯოხაძეებმა და ამ არსებებმა, მოღალატეებმა, ხო, ვერ შეძლონ საქართველოდან გამოსვლა და დარჩნენ იქ, კაცო. დარჩნენ და უტარონ ის კონცერტები ბიძინა ივანიშვილის შვილებს, ცოლებს, ქოცების ახლობლებს, უტანონ ის ღამის შოუები და ასე შემდეგ. ეს უნდა განხორციელდეს, ეს თუ არ განხორციელდა, ხო? რეჟიმი თავიდან ბოლომდე თუ არ იქნა ხუნდებდადებული თავის მოქმედების არეალში. ჩვენ არაფერი არასოდეს არ გვეშველება. მაშინ დავრჩებით, აი როგორ იცი, აი იმას ეს უნდა და ამას ეს უნდა. ქართველმა ერმა უნდა გააკეთოს დეკლარირება თავისი მდგომარეობის და მოთხოვოს მსოფლიო საზოგადოებას, ცივილურ საზოგადოებას დახმარება რა. შე გამოსავალს მე ვერ ხედავ. საქართველოში უნდა შეიქმნას წინააღმდეგობის მოძრაობები. წინააღმდეგობის მოძრაობები და ამ წინააღმდეგობის მოძრაობებში უნდა იყოს იმპირთა სია, რომლებსაც ამ მოძრაობასთან არ ექნება არანაირი კავშირი გამომდინარე თავისი წარსულიდან. ეს უნდა დეკლარირდეს. უნდა იყავდეს ამ მოძრაობას თავისი მართვის კომიტეტი, განსაზღვროს მოქმედების არეალი, განსაზღვროს მოქმედების არეალი და დაიწყოს მოქმედება ქვეყნის განთავისუფლებისთვის. ეს უნდა იყოს პერმანენტული აქციები, ეს უნდა იყოს გაფიცვები, ეს უნდა იყოს გამოსვლები და ისეთი ორგანიზებული სირცხვილის კორიდორები კი არა, ნაცები რო უკეთებენ ქოცებს და ქოცების ოჯახის წევრებს. ისეთი ორგანიზებული საპროტესტო კორიდორები უნდა იყოს, რომ ნაცების და ქოცების შვილებს, ცოლებს, ამ მანკიერ ტიპებს საერთოდ ქვეყანაში ცხოვრების სურვილი აღარ უნდა გაუჩნდეთ. ამ შემთხვევაში შეიცვლება რეალობა, სადაც საზოგადოება, რომელსაც მონობაში ამყოფებენ, არ იქნება მისი მონა და დისკომფორტი ექნებათ არსებობის. ღარიბაშვილის შვილი დაცვითაც ვერ უნდა დადიოდეს იმ სპორტ დარბაზებში და იმაში. ამათ პრობლემა კი არა აქვთ, რომ
სახში იყიდონ ესენი. სავარჯიშოები და ივარჯიშო. არა, ამათ უნდათ ბოლოს უჩნდებათ სურვილი სოციალური თანაცხოვრების. აი ამის საშუალება არ უნდა მისცეს ქართველმა ერმა. საშუალება ბრუტალურად კი არა, მორალურად არ უნდა მისცეს საშუალება. და როდესაც ანუ ამას მივაღწევთ, მიზანი მიღწეულია, იმიტომ ვერცერთი ტირანი სინამდვილეში ვერ უძლებს ასეთ დატვირთვას. ვერცერთი ტირანი ვერ ეგუება აი ესეთი სოციალური ჰაერის შეზღუდვას. აი მე ამას ვერ უყურებ. არადა მინდა რომ მე ამას ვხედავდე ყოველდღიურად, რომ ჩვენ ამას მივაღწიეთ. ჩვენ შევკარით ის ერთობა და ჩვენ შევკარით ის თანხმობა და სადაც ახლა უყურებ რომ ყველა აქციაზე, ყველა იმაზე ნაციონალური მოძრაობა წამოწეული, რაც შემყლეთ მინდა, ბიჭო, ანუკა ჟორჟოლიანის ნაყიდი ხაჭაპური, როცა ჩემი ქვეყნის გადარჩენაზე არის ლაბარაკი რა. დედამისის ტრაქში არ უნდა გავთხარო ეს ანულა ჟორჟოლიანი იქნება თუ სხვა ეგრეთ წოდებული მოხოდილი ხოცი, რომელიც კიდე ცდილობს ჩემი მისი პოლიტიკური ინტერესებში გამომიყვანოს რა და გამომიყენოს რა. მე ამისთვის ბრძოლობ, მე ამისთვის ვშრომობ, მე ამისთვის მინდა ის წარმატება, რომ მე არ დაუშვა. მე არ მივცი არავის საშუალება ჩემი გამოყენების და თუ ისე ვის და მე მართა, რაც მჭირდა 9 წლის უკან თუ 12 წლის უკან შესაკრებთა გადაადგილებით რამე არსებითი ჯამი შეიცვლება. და ჩამდგრები აქედან, ეგენი ხაჭაპურს და ლობიანს ხედულობენ და იქეთ იმედის ტელევიზია აშუქებს ნარკომანები როგორ მოდიან აქციაზე და ეგენი ძველი ბიჭებით ანგაჟირებენ და მარაზმის ანახავი რა და როგორი მძიმეა რა უყუროს ქართველ ემიგრანტისთვის როგორი ძნელია უყუროს იმას რომ როგონია სადაც არო მაინც მისთვის მის ენაზე რო ლაპარაკობენ ის საქართველო რო გაღრწნილებაში ასე მონდანკავებული გათახსირებული და ჩაძირული მიდის და ხდება რა უკანასკნელ იმედსაც რო უკლავენ მართლა ამ საზოგადოებას. იმედის ტელევიზია იმედს არქმის, იმედის ტელევიზია არის ბოროტების ორგანიზაცია. და ამათი ბრძოლები აი იწვევს იმ 2 მილიონი 800000 კაცის ცნობიერების მოსპობას. რომელიც განდევნილი იქნა ქვეყნიდან. იმედსაც უკლავენ უკანასკნელ იმედსაც სამშობლოში დაბრუნების ქართველკაც რა. ოღონდ აქარ ჩამოხვიდეთ და სადაც ახართ იქ იყავით და იქ გზავნეთ და იქ გვარჩინეთ და იქ ოღონდ აქარ დაბრუნდეთ რა. აქ თქვენთვის ადგილი არ არის. ბოლოს ეთყობა ჩამოასახლებენ რა ჩინეთის ერთ-ერთ სოფელს 12 13 15 მილიონი ცხოვრობს. იქაც პრობლემა კი არა საქართველოს ტერიტორიაზე დაიტავს ამას. დაჯდებიან სათავეში და მართავენ ამას და ეკნევა ჩინური მართველობა აი სოციალური არა ოღონ რა, ტირანიული და ეს იქნება და ეგ იქნება რა. აი ესე იქნება რა. აი აქეთკენ მიდის ეს პროცესები და აქეთკენ მიდის ეს ყველაფერი და ნუ საბოლოო ჯამში მივიღებთ იმ შედეგს, რაც მოგივა დავითაო, ყველა შენ თავითაო რო არ ნათქვა, მტკული კი არ არის კაცო ნათქვა. ვინც უყურებდა ამ ვიდეო ბლოგს, ვინც ხედავდით ამას, ვინც ვისაც გქონდათ იმის განცდა რომ ამ ვიდეო ლაივიდან სიმართლე იყო ნათქვამი ხო გამოიწერეთ კიდევ ერთხელ გეუბნებით ეს სოციალური არქი YouTube არქი ჩემი არქი და გააზიარეთ უფრო გამოიწერეთ ეს არქი რაც უფრო ბევრი გამოიწერს ბევრი მოუსმენ სიმართლეს მით უფრო დამარცხდებიან ქოცები და სხვადასხვა ტირანები რა მათთან ერთად მით უფრო მიეწოდება ხალხ სიმართლე მით უფრო მომწიფდება მის გონებაში აზრი რომ გადარჩენის კომიტეტი ამ ქვეყანაში რა შესაქმნელია და ეს საზოგადოება და ეს მოძრაობა დასაწყებია გადარჩენისთვის რა და უნდა მოხდეს ზუსტად ეს იმიტომ რომ სხვა ალტერნატივა ქართველკაც ქართველერს ქართულ საზოგადოებას არ გააჩნია აი ეს არის ჩვენი ყოფა ამიტომ შემომიერთდით გავაძლიეროთ ერთმანეთი კონდეს ჩვენ იმის განცდა რომ ჩვენ ერთმანეთის გვერდზე ვდგავართ ხელისუფლების გარეშე რაღაცა ქუანგარების გარეშე ვიყოთ ერთმანეთთან და გქონდეს ერთმანეთის სიყვარული და არა ხელისუფლების სიყვარული და არა მთავრობის სიყვარული ის რელიგიურადაც და მართლმადებლური მორალით ის დაგმობილი არის რომ
ხელისუფლების მოყვარული იყოს კაცი. კაცი არ უნდა იყოს ხელისუფლების და ძალაუფლების მოყვარული. არა, მაგით ცოდო არის. უფალთანაც და კაცთანაც. კაცს უნდა უყვარდეს ადამიანს, უნდა უყვარდეს ადამიანი. უნდა უყვარდეს არა ისეთი გაგებით, ისეთი გახრწნილი გაგებით, არამედ სიყვარული უნდა კონდეს მოყვასის. აი ამის თქმა მინდოდა მე სულად. ანჩენი ახლა ნებისმიერი თქვენგანის გადასაწყვეტია, იქნებით იცხოვრებთ სიზღში თუ იქნებით სიყვარულში რა. მაგ არჩევანს კაცი აკეთებს, ღმერთმა მისცა მას თავისუფალი ბუნება. მაგაში ვერც ერთი ხელისუფლება და ვერც ერთი მთავრობა ვერ ჩაგერევა. უნდა შენ ან მიიღებ ცუც, ან არ მიიღებ ბორცს.